ესე იგი გასროლა მოხდა შემთხვევით. როგორც ჩანს ამას გაუვარდა, მაგრამ ერთ-ერთ პოლიციელს გაუვარდა ბაშგვარად ბაშალეიშვილს და თქვენი ვაჟი, რომელიც იმ დროს იყო 19 წლის, დაეცა. ამიტომ ადყდა ჩოჩქოლი, რომ თვითონ პატრულის თანამშრომლებით დაიბნენ, ვინაიდან იქ არ იყო დაგეგმილი იმ მომენტში, ასე ვთქვათ, გასროლა. ხო, არა, გასროლა არ იყო, მაგრამ ესენი მივარდნენ უკვე რომ ატარებდნენ სპეცოპერაციას. კი, სპეცოპერაციას ატარებდნენ, მაგრამ იმ წუთში ასე დამიზნებულად ალბათ არ იყო დაგეგმილი გასროლა. პატრულის თანამშრომელს გაუვარდა გვარად ბაშალეიშვილს და თქვენი ვაჟი დაეცა 19 წლის. თუმცა ამტკიცებდა თვითონაც უკვე დაკითხვები რომ მიმდინარეობდა და სასამართლო პროცესზე რომ ბუტამ გაისროლა ორჯერ, ამას მიქაძე მივალთ მაქამდეც, დიახ, რომ ახალგაზრდებს საერთოდ არც იარაღი არ ჰქონდათ, ეს დადასტურებულია. გაუვარდა და მე მინდა რომ ახალგაზრდა თაობამ დაინახოს სცენარებს როგორ დგამდნენ და ამიტომ გიხდით ბოდიშს რატო გაგაწყვეტინეთ. გაუვარდა პატრულის თანამშრომელს, თქვენი ვაჟი დაეცა და იმის მაგივრად რომ პირველი რეაქცია იყოს მისი გადარჩენა, ირთვება მთელი სახელმწიფო მანქანა და შინაგან საქმეთა სამინისტროს პიარი ბატონი გურამ დონაძე და მაშინდელი ვანო მერაბიშვილის შინაგან საქმეთა მინისტრის ერთ-ერთი დრამატურგი და მარჯვენა ხელი მიდის შემთხვევის ადგილას, მას მანქანაში ყავს როგორც თქვენ ბრძანეთ ოპერატორი და იწყებენ დაგეგმვას რა მოიფიქრონ. არა იმისთვის რომ ახალგაზრდა გადაარჩინონ, რა მოიფიქრონ იმისთვის რომ რაღაც მიზანს მიაღწიონ. რა იყო ეს მიზანი? სასტრაფო ბავშვები რო ყვინოდნენ რომ სასტრაფო არ გამოიძახიათ სასტრაფო. მერე გამოიძახეს. თუმცა ჯერ კიდევ იარაღი არ ქონდათ მოტანილი, სასტრაფო უფრო მალე მივიდა და სხვათა შორის სასტრაფომაც დაადასტურა, რომ იქ იარაღი არ ყოფილა, როდესაც სასტრაფო მივიდა. ამის შემდეგ უკვე რომ ეს ფაქტი ნახეს, რომ ესეთი ამბავია, უკვე თავის გადასარჩენად მოახსენეს უფროსობას, რომ როგორ მოვიქცეთ, ელოდებიან რა გააკეთონ. და იქიდან იყო ბრძანება, თქვენ რომ დასაწყისში თქვით, ეს იყო ნულოვანი ტოლერანტობა ბატონი სააკაშვილის მიერ გამოცხადებული, რომ ხელი არ აგიკანკალდეთ, ესროლეთ, რასაც მოჰყვა სწორედ ახალგაზრდების ხოცვა ქუჩებში და ეს იყო 162 ბიჭი დახვრიტეს ასე და მოკლეს ქუჩაში უდანაშაულოდ, სწორედ იმიტომ რომ ყოფილიყო შიშით ემართათ ქვეყანა, ეს იყო სააკაშვილის მიზანმიმართულად მართვის მეთოდი და გააგრძელა სწორედ ასე ამის შემდეგ და დაიწყეს აი ამ შიშით ქვეყნის მართვა. სწორედ ამიტომ როგორც კი გადაურეკეს ზემდგომებს და ეს იყო ოქრუაშვილი ერთ-ერთი მთავარი, ადეიშვილი ოქრუაშვილი და იქიდან მიიღეს ბრძანება, რომ ბოლომდე მიიყვანეთ ყველაფერი, პატრულის იმიჯი არ უნდა შეილახოს. ეს იყო მათი ნაბრძანები და ამის მერე იყო უკვე სცენარისტი დონაძე ჩაერთო ამ ყველაფერში და იქ მოზიდეს ვაკის პოლიციიდან უამრავი იარაღი. ამაში ჩართეს უკვე მთელი სისტემა და ამუშავდა და დაგვიპირისპირდა ამ ბავშვებს. მიიტანეს უამრავი იარაღი, ერთ-ერთ იარაღს ეხაც მახსოვს კარგად ავტომატს ეწერა გია, რომელიც ამოიცნო პატრონმა, რომ 15-20 წლის წინ ჩამორთმეული ქონდა და მისი იყო ეს იარაღი. ეს მოწმეთაც გამოდგა შემდეგ ეს პიროვნება ესე მახსოვს. და მოკლედ ეს ეგრეთ წოდებული ლიმონკები და არსენალი იყო მთელი, რომლებიც დაულაგეს ამ ბავშვებს, ბუტას დაუდეს ავტომატი და შემდეგ ამბობდნენ და მიქაძე იქვე ჩაწერეს, იქვე მისცა ერთ-ერთი მთავარი მოქმედი პირი იყო მიქაძე დონაძესთან ერთად, ყველაზე დიდი დანაშაული მათ მიუძღვით და განსაკუთრებით მიქაძეს, რომელმაც ვინ იყო ამ დროს მიქაძე რო აღსნათ? საპატრულოს უფროსი იყო მიქაძე ქალაქის და მიქაძემ უთხრა რომ მოკლედ ესეთი სცენარი უნდა გათამაშებულიყო რომ ვითომ ბუტამ ისროლა ორჯერ ესროლა ბუტას ავტომატიდან ბუტამ ორჯერ გაისროლა და ამის შემდეგ მოხდა უკვე გასროლა პატრულის მიერ და მოკლედ დაულაგეს ერთ-ერთ ბავშვს ამ მიქაძემ არა ბაქრაძემ
რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი მოწმე ჩვენ საქმეში, რომელმაც მადლობას უხდი მას მე ამისთვის, თვითონ აღიარებს, რომ მე ნამდვილად ვარ დამნაშავე და ერთ-ერთი ეგრეთ წოდებული ლიმონკა მე ჩაუდე ბავშვსო, ერთ-ერთ ბიჭსო და ვერ ჩაუდე სამ სიჩქარეში, კარგად და ბავშვი რო ადგა, ჩამოვარდა კამარში თუ სადღაც ჩაუტენა და დავარდა ეს ჩამოვარდა ქვემოთ. და ეს ბაქრაძე, რომელმაც აღიარა აბსოლუტურად ყველაფერი, ის იყო იქვე უთქვამს, რომ დაამთავრეთ ყველაფერი, რად გინდათ ეს ყველაფერიო, გაუვარდაო, მოხდა ესო, დაიჭირეთ ბაშალეში და დავამთავროთ ეს ყველაფერი. რას ლაპარაკობ, ბრძანებაა ზემოდან მოსული, რომ მოკლეთო ეს პატრულის იმიჯი არ უნდა შეილახოს და უნდა დაბრალდეს ყველაფერი ამ ბავშვებზე.